Innovatsiuri idebi, romlebits tsarmatebul biznes proektebad iktsa sakartveloshi dafutsnebuli startup kompaniebis ritskhis sul upro izrdeba. Innovatsiebisa da teknologiebis agentos mer dafinansebuli startaparebis sakmianoba kveqnis farklebs gatsda da saertashoriso bazrebzets aghiareba moipova, rats tavis mkhriv dasakmebis zrdas utsqobs khels. Sferoshi daanosebuli sagadasakhado shegavatebis fonze molodinia rom am mimrtulebi daintereseba kidev upro gaizrdeba. Ert-erti bolo idea, romlebits teknologiebis agentom dafinansa gulis problemebis mkhoni adamianebis განკუთვნილი ელექტრომოწყობილობა ცხოველებზე პირველი ექსპერიმენტული ცდა წარმატებით დასრულდა. ხელოლური რიცხვის სამყარო, ანუ ეგრეთ წოდებული pacemaker-ი, ეს არის ელექტრომოწყობილობა, რომელიც გამოიშავებს ელექტრონულ იმპულსს და იგი უზრუნველყოფს გულისხმობის სიხშირეს და მის რეთულობას. ვლადიმერ ხარაბაძე პროფესიით კარდიოქირურგია. Სწორედ მრავალწლიანმა პრაქტიკამ და პაციენტებთან ურთიერთობამ დაანახა, რომ მედიცინის ამ დარგში ინოვაციების დრო დადგა. არსებულის გაუმჯობესების მიზნით მან მეგობრებთან და თანამოაზრეებთან ერთად 2 წლის წინ დააფუძნა სტარტაპ კომპანია კარდიოსტიმი და აქედან დაიწყო მუშაობაც ახალი თაობის კარდიოსტიმულატორზე, იგივე pacemaker-ზე. ბუნებრივია, ინოვაციური მოწყობილობის შექმნას საკმაოდ სოლიდური თანხა ჭირდებოდა. სტარტაპის დაფინანსებისთვის კი საუკეთესო ადგილი საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო იყო. კომპანია კარდიოსტიმმა ჯიტას 150,000 ლარიანი თანადაფინანსების გრანტების პროგრამაში გაიმარჯვა და უსადენო დამუხტვადი იმპლანტირებადი pacemaker-ის პირველი პროტოტიპი შეიქმნა. ახლა სტარტაპერები მის დახვეწაზე მუშაობენ და დაახლოებით 6 თვეში პირველად ვერსიასაც გამოუშვებენ. საშუალო ხანგრძლივი ვარ, თვითონ pacemaker-ების არის 5-დან 8 წლამდე. ჩვენი მთავარი გამოგონება ის არის, რომ საერთოდ ელექტროდი ამოვარდება, რითაც მთელი გართულებებს ავიცილებ თავიდან, აი იქნება Wi-Fi-ის პრინციპით გადაცება ელექტროდინის და მიიღებ მოწყობილება განახორციელებს განმუხტვას ანუ იმპულსის გავრცელებას. Და ასევე ჩატებული გვაქვს მეორე ფუნქცია ბატარეის ხელახლა რეჩარჯი, ანუ დადება. რითაც კიდევ უფრო მეტად გავახანგრძლივებთ და რეიმპლანტაცია პაციენტებს არ დაჭირდება 5-8 წელიწადში, შესაძლებელია დაჭირდეთ 20-30 ან 40 წლის შემდეგ. ახლა კი მოგიყვებით იმ სტარტაპებზე, რომლებიც უკვე დიდ და წარმატებულ კომპანიებად ჩამოყალიბდნენ. Swift Digital-ის ისტორია 2018 წელს სამი ადამიანის ძალისხმევით დაიწყო. ელექტრონული საფულის სტარტაპი 2 წელიწადში პროგრამული უზრუნველყოფის განვითარების სააგენტოდ იქცა. დღეს კი Making Science Swift-ი ბაზარზე ერთ-ერთი წამყვანი კომპანიაა, რომელიც როგორც საქართველოში, ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყანასა და ამერიკაში კომპანიებს პროგრამულ მომსახურებას უწევს. ქართულ დეველოპერებს აქვთ შესაძლებლობა მსხვილ საერთაშორისო პროექტებზე საქართველოდან იმუშაონ. კომპანიაში 400-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. ეს კი პირველი ონლაინ ნეო უნივერსიტეტის ქილვილია, რომელიც განათლების ინოვაციური მიდგომებით საერთაშორისო ბაზრისთვის მომავლის ტექ პროფესიონალებს ამზადებს. ეს არის ისეთი ჭკვიანი ბიზნეს მოდელი, რომლითაც ნებისმიერ მსურველ ადამიანს და მსოფლიოში ერთი რომ მაღალი მოთხოვნაა და მეორე რომ ადამიანები გვჭირდება ტექნოლოგიებში და ციფრული გაციფრულება ზოგადად ნებისმიერ კომპანიაში, ორგანიზაციაში არის მომავლის საკითხი და ამას ჩვენ ხედავთ ამ კუთხით მოთხოვნას ორგანიზაციებში. მაგალითად საქართველოში ავიღეთ აი ესეთი მნიშვნელოვანი მიზანი, რომ 50,000 ადამიანი ტექში შემოვიყვანოთ და სკილვილი ამას შეძლებს და ამაზე ამბიცია ნამდვილად გვაქვს. ჩვენი კომპანია სადღაც 6-7 წლის წინ როცა დაიწყო მუშაობა, ვიყავით პატარები და ბაზარზე, რა თქმა უნდა, ვსლოდით ჩვენი ადგილის დაკვირდებას. მას შემდეგ, რაც თვითონ სახელმწიფომაც აიღო თავის თავზე, რომ ტექ მიმართულება, software development-ი და პროგრამული უზრუნველყოფა, რაც თვითონ სოფლიოში ტრენდი იყო, განევითარებინა და მხარი დაეჭირა და ხელი შეეწყო ჩვენაერი კომპანიებისთვის, ჩვენ რა თქმა უნდა, ზუსტად აღმოჩნდით იქ, სადაც საჭირო იყო და დღეს უკვევაც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთამაშე პროგრამული უზრუნველყოფის მიმართულებით. თავაზობ ძალიან ბევრ სერვისს, როგორც ფინანსურ სექტორში, ასევე სხვადასხვა სექტორებში, e-commerce-ში, საქართველოში და ქვეყნის გარეთ. ციფრული ტექნოლოგიები და ინოვაციური მიდგომები. ეს არის დღევანდელი მსოფლიო და მისი მომავალი. არც საქართველო ჩამორჩება დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროს და ამ მიმართულებით საკუთარ წარმატებულ მაგალითებს აჩვენებს. ამ მიზნით 10 წლის წინ ჩვენს ქვეყანაში შეიქმნა სპეციალური სააგენტო, რომლის მისიაა საქართველოში ინოვაციების და ტექნოლოგიების განვითარებისთვის საჭირო ეკოსისტემის ფორმირება. დღეს მდგომარეობით ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ დაფინანსებულია 244 სტარტაპი 41 მილიონი ლარის საგრანტო თანხის მოცულობით.
აღნიშნული სტარტაპების მიერ ჯამურად დაგენერირებული შემოსავლის მოცულობა კი 200 მილიონ ლარს შეადგენს, ხოლო მათ მიერ მოზიდული ინვესტიციები 300 მილიონ ლარს. ჩვენი ასე ვთქვათ, ძირითადი პრიორიტეტებია, რომ ქვეყანაში ინოვაციების განვითარება შეუწყოთ ხელი, მათ შორის ყველა ტრადიციულ სექტორშიც ინოვაციების დანერგვა წახალისებული იყოს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქართული ინოვაციურ სტარტაპებს შეუწყოთ ხელი, რათა მათ შექმნეს გლობალურად მასშტაბირებადი ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური პროდუქტები. ეკოსისტემის ფარგლებში ძალიან მრავალფეროვანი ინსტრუმენტები, მრავალფეროვანი მიმართულებები არის შექმნილი, რომელიც უზრუნველყოფს ქართული სტარტაპების განვითარებას და გლობალურ ბაზრებზე გასვლას. მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. სწორედ საგრანტო პროგრამა, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, წარმოადგენს ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ინსტრუმენტს, რომელიც სააგენტოს დაარსებიდან პრინციპში მოქმედებს და ხელს უწყობს სტარტაპებს საწყის ეტაპზე მათი პროექტების, მათი პროდუქტების განვითარებაში. შექმნის დღიდან საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ დაფინანსებულმა სტარტაპებმა 9 მილიარდი ლარის კერძო ფინანსური სარგებელი მოიპოვეს და 3000-მდე ახალი სამუშაო ადგილი შექმნეს. ამასთან სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების მიზნით მნიშვნელოვანი ინიციატივაა დაგეგმილი. კერძოდ განისაზღვრება ინოვაციური სტარტაპის სტატუსი და ამ სტატუსის მქონე კომპანიებს 3 წლის განმავლობაში გაუნულდებათ საშემოსავლო და მოგების გადასახადები. საგადასახადო შეღავათები კი მეტ ადამიანს მისცემს სტარტაპ ეკოსისტემაში ჩართვის მოტივაციას, ვინაიდან სტარტაპს საწყის ეტაპზე მეტი რესურსი სჭირდება, მათ შორის ადამიანურ კაპიტალში ინვესტირებისთვის.